ჰეი, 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 მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ერთად იმყოფება ანდრია ფიქსი და დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ მობებზე ანუ მობების პარკურის გავლას. ხო, ეგეთი რაღაც ქვია. კარგი. ახლა ჩვენ გადმოვიღოთ ესეთი საჭმელები და რაღაცები და მოდით შევუდგეთ თამაშს. ასევე არ დაგავიწყდეთ დალაიქოთ ვიდეო. გამოიწეროთ ჩემი არხი და რაც მთავარია, მოედი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. სერიოზულად და აქ რა ხდება ბუზო? ცოტათი ხმასო ჩავუწიო. ნუ ახლა რა ვქნათ? ვერ გავივლიდით ფისბულის გარეშე. კარგი, ესე იგი, ახლა ასეთი რაღაც ზომბის პარკური უნდა გავიაროთ. ესეც გავიარეთ. ესეც მარტივია, ესეც მარტივია. მოკლედ ძალიან მარტივია ზომბების გარეშე რა. კარგი, აი ასე გადავხტებით, აი ასე გადმოვხტებით, მერე ისო ჩავარდებით და ასე შემდეგ. ესე იგი უკვე დავამუღამე რამდენიმეჯერ ვითამაშე მეგობრებო და აი ასეთ განწყობაზე მოვედი. უი, ერთი წუთით ეს შემეშალა, ეს არასწორი იყო. მაპატიეთ, მაპატიეთ, მაპატიეთ. აი შეხედეთ ახლა რა მარტივია ამის გავლა. წეღან როგორ გამომივიდა. ნა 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 და წავედით. სერიოზულად როგორ გამომდიოდა წეღან? და აი ესენი რაღაც გვინდა, მაგას უკვე ნამდვილად ვერ ვხვდები. ჯანდაბა, კარგი. მოდით უბრალოდ ვცადოთ რა. ანუ ისე არ გავაკეთოთ, როგორც მე ვაკეთებდი ხოლმე, უბრალოდ ნელა. აი ასე მშვენივრად, შემდეგ აი ასე მშვენივრად, შემდეგ აი ასე მშვენივრად, ასე მშვენივრად. აქ უკვე მე ვიცი რა. აი ასე მშვენივრად, ასე მშვენივრად, ასე მშვენივრად, ასე მშვენივრად და აი აქ ჩავარდით და კიდე ჩავარდით. დავბრუნდით ისევ აქ. ვაიმე კი ნახავ, შემთხვევით გადავარდით. აი ესე, ეხლა ზომბის თავზე უნდა გადავხტეთ, რაც ძალიან გამიჭირდა. მოდი ვნახოთ ახლა რამდენად გაგვიჭირდება. ასე. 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 ჩავიკუზოთ და გადავხტეთ აქეთ. აი ასე მშვენიერია. და ობობები. ნუ ობობები ძალიან მაგარია და არ გეუბნებით, იმიტომ რომ სხვა ლეველზე გადავედით, იმიტომ რომ ყინულები არ არის. გადავრჩით. კარგი. გადავხტით. გადავხტით. კიდევ ერთხელ გადავხტით და ძალიან მარტივი იქნება ეს ყინულების გარეშე. ძალიან მარტივი. ერთხელაც კი არ ჩამოვარდით და ვაიმე, აქ რა დატრიალდებოდა თუ კრიპერები იქნებოდნენ. მართლა საშინელება იქნებოდა, ამიტომაც არც მინდა ამის წარმოდგენა. ნუ სიმართლე გითხრათ, აქ მოსვლა ძალიან ძნელი აღმოჩნდა, მაგრამ ჩვენ მაინც გადავედით შემდეგ ლეველზე და არა მგონია რომ გაგიხარდეთ ეს. სერიოზულად ახლა საიდან დავიწყო? აი ასე, აქ როგორ ავხტე აქედან? აქედან ვერ ავხტებით. ჰა, მოდით ასე ვცადოთ. აი ეგრე გავიარეთ. ოპა, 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 ოპა. და ვინც არ იცით ეს რა არის, ეს მაგმა კუბებია. ხო? ასეთი რაღაცნაირი მაგმა კუბები. გადავიდეთ, გადავიდეთ. აი რო განელებთ, აი ეგ ბლოკები არ მიყვარს მაგრად. ოპა, აი ასე. გადავედით შემდეგზე და. სკელეტონები. ძოლის ბლოკებით რატომ არ არის გაკეთებული? ეგრე უფრო კარგი იქნებოდა და რა შუაშია ყინული? სერიოზულად რა შუაშია ყინული? რომელიც არც კი დნება. გააღე? შედი. სლაიმები არა ჯანდაბა. ახლა რა იქნება? სულ დაბლა მოეცემით აი ასეთი ნელი რაღაცები მართლა საშინელებაა. ნუ შეიძლება რო ჩამოვარდებით, გადავრჩეთ, მაგრამ შეხედეთ უბრალოდ მისვლას რამდენი ხანი სჭირდება, კი არა და ნუ დიდი ხანიც არ სჭირდება. პოინ, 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 პოინ. მოკლედ მეგობრებო, მაგარი რამ უნდა განახოთ. პუმ. აი ასე. ეს ჯადოქრობა იყო და სილვერფიში. ანუ ეს რამე კარგი. აი ასე, აი ესე. და ძროხა როდის იქნება ეგ მაინტერესებს კი არა და ცხვარი. როდის იქნება ეგ მაინტერესებს, რომ შემდეგ ვნახო რა მოხდება. კარგი. ესე იგი აქედან უპრობლემოდ ასე გადავხტებით, არაფერი. უპრობლემოდ აი ასე უბრალოდ გადავხტებით, ასე უპრობლემოდ გადავხტებით, ასე უპრობლემოდ გადავხტებით, ასე უპრობლემოდ, კიდევ ასე უპრობლემოდ, ასე უპრობლემოდ, უპრობლემოდ, კიდევ პრობლემოდ. ანუ პრობლემურად. და ძალიან მაინტერესებს სადამდე არის პარკურები. ენდერმიტი, კარგით რა. სერიოზულად. არაფერი არ გამოგრჩეთ, არაფერი, არაფერი. აქ მგონი ახლა სულ ყველა მობი ის იქნება. მართლა აქ მგონი სულ ყველა მობის პარკური იქნება გაკეთებული. ოპა, ასკები არ დაგავიწოდეთ, არა, არა. მაგარია. არა, აი ეს მართლა მაგარია. ვერ ავდიოდი ვერანაირად და ან ეს შეცდომაა, ან კიდე ძალით გააკეთეს. არა, ძალით ნაღდად არ გააკეთებდნენ. აი რო შევამჩნიე პირდაპირ გული გამისკდა. რომ აი ეს რანაირად გამოეპარათ შეცდომად. შეხედეთ უბრალოდ აი ეს კაქტუსი რა მხელაა. კარგი. და აქ სავარაუდოდ ჩვენ არ მოვკვდებით და შეგვიძლია უპრობლემოდ გადასვლა. აი ასე. აი ასე. და გადავედით აქეთ. და შემდეგ უნდა გადავიდეთ აი აქეთ. და შემდეგ აი აქეთ. რელაქს ვაწვევით და შალკერერები. შემთხვევით ცუდი რამე ხომ არ გააკეთეთ? მიდით, მესროლეთ, მესროლეთ, მესროლეთ. სერიოზულად ეხლა არ მესვრით? აი ასე, აი ესე, აი ესე და ვკლათ ჩვენთვის რა. კარგი. ჯობია პარკური გავიაროთ, რადგან ესენი არ გვესვრიან. ჰეი, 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 აი ასე. ესე იგი, ახლა ვნახოთ რა მოხდება აქ, როცა მივალთ. ნუ, როგორც შევნიშნე, არც ისე კარგი რამ მოხდება. ასე. დავკეტოთ და შემდეგ კი აჰა. სერიოზულად? მოკლედ მეგობრებო, აქედან დაგემშვიდობებით, თქვენთან ერთად იყო ანდრია ფექსი. აბა ჰე, აბა ჰო. კარგად..